მოგესალმებით, საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელი შეხვედრა შეეხებოდა მიმდინარე ეპიდემიური სიტუაციის მიმოხილვას და იმ ღონისძიებების განხილვას, რაც ხორციელდება როგორც ჯანდაცვის სექტორში, ასევე პრევენციის კუთხით. ჯანდაცვის სექტორში მობილიზებული რჩება 8000-ზე მეტი საწოლი, აქედან 6000-ზე 19 არის დაკავებული დღევანდელი მდგომარეობით, 1300 პაციენტი ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში და 293 არის რეანიმაციულ განყოფილებაში. აქვე აღსანიშნავია, რომ პაციენტების ნაწილი, რომელიც დღეს კლინიკებში რჩება, ინფიცირებულია დეკემბრის ბოლოს, იანვარში, ანუ ზოგიერთ შემთხვევაში საქმე გვაქვს კვლავაც დელტა შტამთან, რაც შედარებით მოგეხსენებათ რთულად მიმდინარეობს. ახალი შემთხვევები 19000 დაფიქსირდა ამ დილით, რაც გასული სამშაბათის მაჩვენებელთან შედარებით არის დაბალი. ეს ციფრები სხვა პარამეტრებთან ერთად მიუთითებს იმას, რომ პიკი შედარებით დაღმავალ ტალღაში გადავიდა, დაღმავალ მიმდინარეობაში გადავიდა, რაც რა თქმა უნდა გარკვეულწილად პროგნოზულად იმედ მომცემია, თუმცა კვირის ბოლომდე მაინც უნდა გაგრძელდეს დაკვირვება, ვიდრე ჩვენ გვექნება იმის საფუძველი, რომ თქვათ, რამდენად გადაილახა, რამდენად მოხერხდა უკვე პიკის გადალახვა ომიკრონის ტალღის პირობებში. ტესტირებების პროგრამა გრძელდება, 60-დან 65000-მდე ტესტი კეთდება დღის განმავლობაში და რა თქმა უნდა გამოვლენის ინტენსივობაც აქედან გამომდინარე მაღალია. შედარებით დაიკლო დადებითობის მაჩვენებელმაც, განსაკუთრებით ზოგიერთ რეგიონში. რაში, როგორც ადრე იწყება შემთხვევების მატება, გასული ტალღების გამოცდილება ამას მიუთითებს, ასევე ადრევე იწყება სტაბილიზაციაც და აჭარაში ყველაზე მეტად თვალსაჩინოა დადებითობის მაჩვენებლის შედარებით იკლება. შეკითხვები თუ გაქვთ, კი პასუხი. ამ ეტაპზე მწვანე საშუალების გაჩერების შეჩერების გადაწყვეტილება მიღებული იქნა მოგეხსენებათ იმ ფაქტორების გათვალისწინებით, რაც უკავშირდება ომიკრონის სწრაფ გავრცელებას, რეინფიცირების მაღალ რისკებს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ზოგიერთმა ქვეყანამ გაითვალისწინა ბუსტერ დოზების ინტეგრირება მწვანე პასპორტში. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ამ ეტაპზე კიდევ დამატებითი ახალი რეგულაციის შემოტანა, რომლის ადმინისტრირება შესაძლოა ვერ მოხდებოდა იმ წარმატებით, რაც მოახდენდა ზეგავლენას, დადებით ზეგავლენას ეპიდემიის მიმდინარეობაზე, ჯერჯერობით მიზანშეწონილად არ ჩაითვალა. მუდმივად იცვლება ომიკრონის პირობებში რეგულაციები, ამდენად ესეთი სწრაფი ცვლა რთულია როგორც ადმინისტრების კუთხით, ასევე დანერგვის თვალსაზრისით და ეფექტურობის თვალსაზრისით დასაბუთება ცნელია. რა თქმა უნდა, ბუსტერ დოზის პრომოციას ჯანდაცვის სამინისტრო აკეთებს მუდმივად დაავადებათა კონტროლის ცენტრის და ბუსტერ დოზაში მონაწილეობა კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია და წახალისების მექანიზმი ამოქმედა სწორედ ამ მიზნებისთვის მთავრობამ 50 წლის ზემოთ მოსახლეობისთვის, რომ ბუსტერ დოზის წახალისება მოხდეს დადებითი მოტივების საფუძველზე. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ბუსტერ დოზა მნიშვნელოვანია, თუმცა მექანიზმი დანერგვის ჩვენ შემთხვევაში არის ფინანსური წახალისება. ამ შემთხვევაში მე შემიძლია ვთქვა ის, რომ პანდემიის მართვისთვის სამთავრობო გუნდი, რომელიც პრემიერის ხელმძღვანელობით მუშაობს დღემდე, სრული კოორდინაციით, ყოველგვარი დაპირისპირების და წინააღმდეგობრივი პოზიციების გარეშე აგრძელებს მუშაობას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდება კონსულტაციების რეჟიმში, ექსპერტების მონაწილეობითაც. ყოველგვარი დაპირისპირება, რომელიც ამ შემთხვევაში შესაძლოა გაჟღერდა გუშინან, კიდე გაჟღერდეს, არის საფუძველს მოკლებული და არ არის ნამდვილად არანაირად
realuri, am denat, ți-am trăut, îmi scap si tipis arastorii informații, obrau tazar ale trenantam procesi, se dat stulia epidemiei smartoada, n-am dat arari sa ciru, am tipis pacte, ze apelire, parat s-ar sta da stule bulia, da ar ți arana irat arari scamart le buli. Ეხა ვაქცინაციის პროგრამა რჩება მთავარი იარაღი და ვაქცინების გამოყენება, რა თქმა უნდა, კვლავაც იქნება პირველი ინსტრუმენტი პანდემიის მართვაში, როგორც ჩვენთვის, ასევე ბევრ სხვა ქვეყანაში. Ვაქცინების ათვისება ბოლო პერიოდში არის დაბალი, ესეც ომიკრონის მიმდინარეობის პირობებში შესაძლებელი თაიხსნათ, რომ მოქალაქების დიდი ნაწილი ინფიცირებულია და მათ თუ გადაწყვეტილი ჰქონდათ, რომ გაეკეთებინათ ან ბუსტერ დოზა ან დაეწყოთ ვაქცინაციის პროცესი, ეს გადავადდა, თუმცა ვფიქრობ, რომ ომიკრონის ტალღის ჩავლის შემდეგ კვლავაც იქნება აღმავალი ახალი ეტაპი ვაქცინაციის პროგრამაში, რადგან ვაქცინაციის მნიშვნელობა ჰოსპიტალიზაციის და ლეტალობის თავიდან აცილების კუთხით კიდევ ერთხელ დადასტურდა ომიკრონის ტალღის მიმდინარეობისას. რაც შეეხება ვაქცინაციის დამცველობით ეფექტს გადაცემაზე, ეს ასევე აღმოჩნდა, რომ შედარებით სუსტია ომიკრონის პირობებში, მაგრამ ბუსტერ დოზა ამას აძლიერებს. ამდენად, რეკომენდაციები სამომავლოდ არის ისევ ძალაში, რომ ბუსტერ დოზა მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მაღალი რისკის პირებისთვის. რაც შეეხება საინფორმაციო კამპანიას და ანტივაქცერული მოძრაობის დაპირისპირებას, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხაზი, რომელსაც გაატარებს მედია, სამთავრობო უწყებები, არასამთავრობო სექტორი, იყოს ერთიანი და პოზიტიურ მესიჯებზე აწყობილი. მუდმივად საუბარი იმაზე, რომ რაღაცას ვადა გაუვიდა, რაღაცა გაფუჭდა, რაღაცა არ ვიცი, ეს არ არის არანაირად მომგებიანი ვაქცინაციის კამპანიისთვის. მთავარია მესიჯები იყოს აწყობილი იმ სიკეთეზე და სარგებელზე, რაც ვაქცინას მოაქვს. რაც შეეხება ლოჯისტიკურ საკითხებს, ამასთან დაკავშირებით შესაბამისი უწყებები მუშაობენ და მოქალაქემდე აუცილებლად მივა ის ვაქცინა, რომელიც არის მაღალი ხარისხის და დადასტურებული ეფექტურობის. ამდენად, ვაქცინაციის პროცესი უნდა გაგრძელდეს და ამასთან დაკავშირებით ნებისმიერი კომუნიკაცია, რომელიც შესაძლებელია იყოს დამაბნეველი ან საპირისპირო ხასიათის, ბუნებრივია, არაფრით არ არის გამართლებული საერთო ეპიდემიური მიზნებიდან გამომდინარე. ვაქცინებთან დაკავშირებით ჩვენ მუშაობთ, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია ფაიზერთან მიმდინარეობს ახალ შეკრულებაზე. ვაქცინების მოწოდება განახლდება უკვე პირველი კვარტლის ბოლოდან, თუმცა ჩვენ ადაპტირებული ვაქცინის მოლოდინიც გვაქვს, როგორც კი იქნება ადაპტირებული ვაქცინა ხელმისაწვდომი, თუ კი იქნება, თუ კი ჩაითვალა საჭიროდ, რომ ესეთი უნდა დამზადდეს, რა თქმა უნდა, ეს პირობაც გათვალისწინებული არის, რომ საქართველო მიიღოს ადაპტირებული ვაქცინა. ზუსტად ვადები, რა თქმა უნდა, ეხა ამ ეტაპზე არ შემიძლია დავაზუსტო, რადგან ეს არის სამომავლოდ რამოდენიმე პირობაზე დამოკიდებული. Ვაქცინირებულ ინფიცირებულს გულისხმობთ თუ? ომიკრონის შტამი ჩვენ გვაქვს იანვრის თვიდან აქტიურ ცირკულაციაში. ახლა ზუსტად ესეთი დიფერენცირება, რამდენი იყო ომიკრონთან დაკავშირებული გარდაცვალება და რამდენი ისევ დელტა შტამთან დაკავშირებული გარდაცვალება, ძალიან რთულია, რადგან ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევები ომიკრონის ჩვენ გვაქვს ერთეული. ძალიან მცირე იყო, 0%-ზე დაბალი ომიკრონის კოჰორტაში გარდაცვალების მაჩვენებელი იყო ერთეული, თუმცა დიდ საერთო კოჰორტაში გარკვეულწილად ბუნებრივია გარდაცვალების შემთხვევების ნაწილი უკავშირდება ომიკრონის შტამს, რაც არის მაღალი ასაკის პირებში, რომლებსაც აქვთ მძიმე ქრონიკული დაავადებები და თუ ეს პირები არ არიან ვაქცინირებული, აი ამ შემთხვევაში უფრო მეტად არის რისკი იმისი, რომ ომიკრონი დამძიმდეს. Să vă mulțumim pentru vizionare.
Ehara ce e ceva medicamentele, axal coronavirusi s-a ținut de cu medicamente, ac oilaze mod ina pe poziția cu Pfizer este armoibul Paxlovid. Mim dinare obs, amestan dacă avșii rebitați mușaoba, e ca halșacul lebis, ca utkmelo bis, birobe bidan gamum dinare, mogher să ne batrom, ce în oila detalis da sa heleba, sa jarot, vidri ar da slul de baies procese, iar ce cu zile tumța, mare cu echineba mi se așoale barom, cu emoții de bis, va de bis, e sa hep, musacle obistuis, ca ahteți nobili, didihanie, e procese mim dinare obs. La ce e ceva adaptire bul vaccină, se sistem ochi de bulic, neba imigadați rotile baze, ragadați rotile baze, sa bolot, mți armoibeli mică, sa cați cu ele ze activuri, comunicați. Ia ismis Pfizer-is gan da mediaši es shgherdeba uqe rom adaptirebul vaktsinaze imushaveben, tumtsa bolo periodchi imazets iqo saubari rom shesezlo adaptirebis autsilebloba agar dadges, radgan vaktsina romelis dges aris booster dozis sakhit sakmaot kargat inarchunebs immunitetis fons, gansakutrobit hospitalizatsiis da letalobis prevensiis kutkhit. Amdenad es ratkoma unda chvenze araris damokidebuli, damokidebulia tsarmoebolze da rogorc ki gvekneba ganakhlebuli informatsia amis mikhedvit. Electronul recept, de ce e electronul recept, este moduli, ce am ministrul să acu, smog, mușam, comare obașii, ich enem sa modul să activ, urat cronicul, dava de pe bismart, este programul parglepsi, milion de metri recepti, ca tarta ca sulțul să am programul să așa lebit, este ciprim, este mai ce ne beliarum, sistema ta vista, vad cam artul e de mușaob, activ, uri da nerguistuis, ce în sa consultație, ci cuptan consultație, bișete, ca cu a căcea mucalbebului concretul de chegmar, omeliții, toalistii neps, electronul recept, promoție. Radgan normativul baza electronului receptis danergui twist da mothom namastan da kavshirebuli arsebobs amdenad eha mnishnelovania is rom ekhimi romelits cers recepts sargeblobdes electronul bazit soplat gansakutrebit internetze khelmisazdoma kompyuterebit uzmnelqopa esets bolo ramdenime twis ganmalobashi nișnulnat ca un job este, a când gămum din aerul picroptromul măcules va da și ține băieșteți trebuie lucru partod electronul îi receptă bise gămuri ne bate șem de grătăm tavari analizii monatem bise romosă ce nici n-a xapt. Jandat sistema imistuis rom epidvitarebas gaunklavdes operirebs im datvirtvis rejimshi rats უკვე გამოცდილი დატვირთვის რეჟიმია გარკვეულწილად ჰოსპიტალურ ნაწილში და მინდა ვთქვა რომ ეს არ არის მაქსიმალური შესაძლო დატვირთვა, ანუ რეზერვი კიდევ არსებობს. რაც შეეხება პირველად ჯანდაცვას, პირველად ჯანდაცვისთვის ეს არის ყველაზე დიდი დატვირთვა, რაც მთელი პანდემიის განმავლობაში გამოიარა. Ოჯახის ექიმების მაქსიმალური მობილიზება კლავაც არის და გადაზღვევისთვის მოქმედებს ასევე 15-22 ხაზი. Tu არის ხარვეზები ჩვენ amas ყოველთვის ვამბობთ ჯანდაცვის სამინისტროს ხელი ხაზით მზადარი იმისთვის რომ მოქალაქე რომელიც თვლის რომ ვერ დაუკავშირდა ოჯახის ექიმს ან ჭირდება მეტი ყურადღება დაუკავშირდეს ჯანდაცვის სამინისტროს 15-22 ან ჯანდაცვის სამინისტროს ხელ ხაზს 15-05 სადაც მას დაეხმარებიან რომ თავის ოჯახის ექიმთან დაკავშირდეს 170-ზე მეტი აქტიური შემთხვევა დღეს ქვეყნის მასშტაბით გამომდინარე აქედან შესაძლოა იყოს გარკვეული დაყოვნებები ოჯახის ექიმთან დაკავშირების ნაწილში თუმცა დიდი Lat es kavshiri aris efekturi da am pirobebshi ხერხდება პაციენტების ბინაზე მართვა, როდესაც არის უსიმპტომო და მსუბუქი შემთხვევები. Პრიორიტეტი ჩვენთვის კლავაც რჩება ხანდაზმული პირი და ბავშვები, ასევე პირები, რომელთაც აქვთ ქრონიკული დაავადებები. Ამდენად პრიორიტეტული ზარები კლავაც განხორციელდება მათთან. Მადლობა.